გორის ტურიზმის სააგენტოს ინფორმაციით, 2024 წლის 1 იანვრიდან 2025 წლის 3 იანვრამდე გორის მუნიციპალიტეტს 441 085 ვიზიტორი ეწვია. მათ შორის 337 582 უცხოელია. გასული წლის განმავლობაში კი მუნიციპალიტეტს ყველაზე მეტად დამთვალიერებელი ივნისში ჰყავდა 71 410 ვიზიტორი. ტურიზმის სააგენტოში აცხადებენ, რომ ტურისტები სტუმრობენ როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს, ასევე დაინტერესებულნი არიან გასტროტურებით. მინდა გითხრათ, რომ გასული წელი ტურისტული სეზონისთვის ძალიან კარგი იყო, ძალიან საინტერესო იყო, მრავალი ღონისძიებები ჩატარდა, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის, ეს იყო, რომ საკმაო რაოდენობით ტურისტების ნაკადი შემოვიდა გორის მუნიციპალიტეტში. წინა წელთან შედარებით საკმაოდ იმატა ტურისტების რაოდენობა. ძირითადად ტურისტები იყვნენ ხშირად მუზეუმის სტუმრები და ღვინის მარნების სტუმრები. მუზეუმებიდან განსაკუთრებით გამოირჩეოდა სტალინის სახელმწიფო მუზეუმი, უფლისციხის ისტორიულ-არქიტექტურული მუზეუმ-ნაკრძალი და ეთნოგრაფიული მუზეუმი. აი გორის მუნიციპალიტეტში ძირითადად ამ მუზეუმებით იყვნენ დაინტერესებული ტურისტები. მინდა გითხრათ, რომ გასულ წელს მუნიციპალიტეტში 441 000 ვიზიტორი და ტურისტი შემოვიდა და მათ შორის 337 000 უცხოელი იყო. ეს შარშანდელთან შედარებით საკმაოდ მომატებული რიცხვია, მინდა გითხრათ.